ბული მე ვთვლი აი სუბიექტურად მაგრამ სუბიექტურია რა დამოკიდებული ხარ პოეზია და ლიტერატურა სიგზაზე ხტობა ხო არ არის საჯმა რო გეკითხებიან ხოლმე ეს ციგნი ჯობია რომელია კაი ციგნი რომელი ჩვენ მოგწონს ის არის კაი ციგნი და მაგარი ციგნიც ის არის რისგანაც იგებს სიამოვნებას ბედნიერებას და ესა ტკმები და ვერწყდები და ეს არის ციგნი რომელსაც ვერ მოწყდები და სხვა შეშ ეს ციგნი რო წავიკითხე აი მე მგონია რომ ესეთი კაი ციგნი მას არ დაუწე ანუ მე გულისხმობ პოეტურ კრებულს რა სან იყოს ბებო იყოს ბებო რა ის ის ბებო და აბროზი ბებო იყო იმიტომ რომ ბაბ მე უნდა წავიკითხო ხო და ფიქრობდი რომ აი გადაცემაში ხო მიყვარს ხომ მე წაკითხვა იმისი რა ქვია რომ ლექსების და ესა შეხსენება იმისა რომ პოეზიის გარშე ამოუწყდებით რა აი დარწმუნებული ვარ აი კი მეც ტექნოლოგიების მოხმარებელი ვარ გასაგებია რომ მეც ლეპტოპში ვწერ მეც ვარ ინტერნეტში შევდივარ ყოველ დღე მაგრამ სულ ვეუნები მით უმეტეს ახალთაობას რომ სინამდვილეში ინტერნეტი არის კომუნიკაცია და ინფორმაცია ცოდნა და განათლება და კულტურა არ არის ინტერნეტში ეს არის ტყუილი თორე ტექნოლოგიების წინააღმდეგი კი არ ვართ რა თქმა უნდა არ ვართ მაგრამ მაინც ადამიანი რომ ბედნიერი იყოს რა ფულიც არ უნდა კონდეს და რა ტელეფონიც არ უნდა კონდეს ჩემი ნოკიასგან განსხვავებით სად არის მაინც ჭირდება სულიერი საზდო რომელიც მას ისე ასულდგმულებს რომ სიცოცხლეც და არსებობს აქვს აზრი. სხვა შეშ რა არის სიცოცხლეს აზრი ამაზეც არის ეს ციგნი და ნუ აქ არის უბრალოდ აი გადაუჭარბებათ ვიტყვი სუბიექტურად მაგრამ გადაუჭარბოთ რომ საოცრებები რა ისეთი ლექსების კრებულია რომ ასეთი კრებული მას არ გამოყოფ შეგვი მე არ წამიკითხავს. რა ვიცი ბევრი რამე მაქვს პირველი კრებულიც კი მაქვს წაკითხული მისი აი რვეულის ფურცელში რომ დაწერა არ ვიცი რამდენი წელი იყო შეიძლება 14 წელს ისიც კი მაქვს წაკითხული გიორგი კეკელიძის შემოქმედებინა და აი წარმოიდგინე თან ახლავს ესე ძალიან მომეწონა ეს გადაწყვეტილება რომ ესე ახლავს განმარტებები ეს მომწონს რომ ესე იგი არ არის ადვილი ესე იგი პოეზიას თავის ისეთი ლაბირინთები აქვს რომ ზოგჯერ გჭირდება ესე იგი როსტომ ჩხეიძე ზვიად რატიანი ლანა ღოღობერიძე აი თვითონაც წარმოიდგინე ხა როგორი პოეტები როგორი მწერლები ლანა ღოღობერიძე როგორი მწერლები ყველაფერს და ლიასტორუა ნუ ეს კაშკაშა ვარსკვლავი ჩვენი თანამედროვე პოეზიის და ესე იგი როგორ ხსნიან განმარტავენ რა საკეთებს გიორგი კეკელიძე თავის ამ კრებულში სხვა ეს მომენტს რომ ყველა სხვა სხვანაირად ხედავს აი ეს არის ლიტერატურა ერთი და იგივე ციგნი ერთი და იგივე ტაიპი ერთი და იგივე სტროფი შეიძლება სხვა სხვანაირად წაიგო იმისი რა ქვია ტარიელ ხარხელაური ჩვენი ძვირფასი პოეტის ლექსია ნუ ხალხურ მოტივებზე მაგრამ საოცარი ლექსია ქვია ვერ მოკლის ციხე და იქ ეგეთი ტაიპი აქვს რომ ეს ვერიზამს წუთი სოფელი ფეხებზე დამიკიდოსაო და რამდენჯერ ეგრეთ წამიკითხო სუ ესე ამორმიკიკე მე რანაირად ხედა უკითხულობ იცი ვერიზამს ევროკავშირი ფეხებზე დამიკიდოს ხო და ხომ და დაგვიკიდეს მაინც ორია ხო და მოკლედ ფიქრობდი აი რომელი წამეკითხა აი სუ ისე ერთმა შედევრები და აი სავსია მარგალიტები წავიკითხოთ გვაგზავნე გადავწყვიტე ვაიმე ხომოვასრებ ამდენი გიყოთი ხო შენ საყვალელი ღვინო 8 წუთი გვაქვს ხო და მინდა რომ წაგეკითხოთ. საერთოდ ეს ვიფიქრე რომ ხაჟე, არა ისი თქმა მინდა, იცით რომ აი რაღაც მომენტში რო ვკითხულობდი, აი გავგიჟდი რა, ისეთი კრებულია, რო ვკითხულობდი, ვიფიქრე რომ ხო ჯდა აი ძალიან რთული პერიოდი გამოიარა გიორგი კეკელიძემ. ძალიან ურთულესი რა, ნუ გულისხმობ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას და აი რაღაც წამა ტვინი ხო საშინელი გამოგონება უცებ წამი დაუშვა შემატვინო რა იქნებ ეს განსაცდელი და ეს სირთულე ანუ რაც ამ მიწიერ ცხოვრებაში მას შეხვდა და რაც გადახდა და რაც გამოერ ხო არ დაეხმარა მე თქვენ იმიტომ ამ ლექსებში შეიძლება რამეს ხედავს ისეთ რამეს ყובה რომ აი რაღაცა ხდება ხოლმე ამის წინ ადამიანის ხო გესმით აი როგორ ახსნა არ ვიცი მე ხო აი ესე ვისაც სიკვდილი ისკა კლინიკური სიკვდილი აქვს ჩემსავე გამოვლენილი ყველა მიხვდება უფრო ადვილად რისი თქმა მინდა ნუ არ ვიცი აი არ ვიცი ეს ხო საერთოდ შემოქმედება არის დიდი საიდუმლო არავინ არ იცის როგორ წერს არავინ ყველა ყველა მწერლის ის მაქვს წაკითხული სპეციალურად კითხულობდი რომ იქნებ იმედი წამოწდეს რომ ვერავის ვერ წამოწდა რატო იმიტომ რომ თვითონ არც მომწერლო არის როგორ წერს ეს დიდი საიდუმლოა ეს იმას არ ნიშნავს რომ ისა რა ქვია ეს ნიჭი წერის წერლებს უკვე სხვა სხვა ყველას აქვს ნიჭი ყველას ჩვენ ქვეყანაში უნიჭო ადამიანი არ არსებობს. თავარი ამ ნიჭს როგორ გამოვიყენებთ? თავარი როგორ მივადგენთ? მივაგნებთ ჩვენს ადგილს ცხოვრებაში. ჩემი ზღმარწვენით ყველა ადამიანს ჩვენ ქვეყანაში აქვს თავისი კონკრეტული ადგილი და ალბათ სამყაროშიც. ყველას, ყველა არის უნიკალური ერთადერთი განუმეორებელი. როგორ იმ ადგილს უნდა მიაგნო? ხო და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ესე იგი მადლობა მინდა უთხრა გიორგი კეკელიძეს, ანუ
მისი ესეთი კრებული არის ნამაგარი მაგალითი რამდენი ადამიანისთვის, რომელისთვისაც ყოფა არის აუტანელი, როგორც მილან კუნდერა იტყვი, აუტანელი. აი მისთვის არის, აი როგორი საზრდო, როგორი სიამოვნება და მე აი ესე გავაკეთებ, წავიკითხა უბრალოდ, ვერ გადავწყვიტე რომელი ამომერჩიე და ესეთი გადაწყვეტილება მივიღე. პირველს მე წავიკითხავ, დანარჩენი იკითხონ მყიდველებმა, ის ადამიანი მკითხველ. კი ბატონო, სწორი გადაწყვეტილება. ხო, სწორი გადაწყვეტილება. და ესე დავამთავროთ, მაშინ რომ კარგი. კი ბატონო, ეგეთო. ამ ერთი ლექსით. ბებია იყოს. ბაბუა ჩემმა თავი მოიკლა და წესი არაუგეს. ბაბუა ჩემი ჯოჯოხეთში გააგზავნეს და შეიძლება არც იცის, რომ გარდაიცვალა. ბაბუა ჩემს ეშინოდა თავის მოკვლის. ყოველ საღამოს საბძლის ბოძზე თოს კიდედა და ვერ ბედავდა. თოკი ეკიდა. იმ თოკზე მერე თავს იხშობდნენ თვრალი ქარები და ბაბუა ჩემი მიხვდა. თავი რომ მოიკლა, უნდა დათვე. ფხიზელი ადამიანები არასდროს არიან მართლები. რადგან ფხიზელ ადამიანებს სიმართლის ეშინიათ. ხოლო ტყუილი აუქმებს სიკვდილს. ტყუილი უდრის ცოცხლად ყოფნას. ფხიზელ ადამიანებს კი სიცოცხლე უნდათ. ბაბუა ჩემმა თავი მოიკლა. მე დავინახე, როგორ ეკიდა და ქანაობდა. დავინახე ქარიც, რომელიც იდგა და ბაბუა ჩემს უყურებდა. ქარი მაშინ ფხიზელი იყო. ბაბუა მთვრალი. მოგვიანებით მეც თავს ვიკლავდი. არც მე ამიგებდნენ წეს. ჩემი სული აუცილებლად შეხვდებოდა ბაბუა ჩემის სულს. ბაბუა ჩემი წამიყვანდა ჯოჯოხეთის უღრან ტყეში. მე გამიკვირდებოდა, რომ ჯოჯოხეთში ძალიან ცივა. წიგნებში კი სულ სხვა წერია. ტყის მერე გამოჩნდებოდა მინდორი. მინდორს მერე პატარა სოფელი. სოფელს მერე პატარა ქალაქი. ქალაქში აუცილებლად იქნებოდა ქუჩა. ქუჩაზე აუცილებლად იდგებოდა სახლი. სახლში აუცილებლად იქნებოდა კედლები ახეული შპალერით. და წინა წლების კალენდრებით აუცილებლად დაგხვდებოდა საღამო და ნესტი. ჩვენ აუცილებლად ავანთებდით შუშა გაჭვარტულ ლამფას, ცარიელი იქნებოდა მაცივარი და საპურე ნახევრად სავსე. თაროზე იდგებოდა მჟავე ჯემის ქილა გადმოღრუძე შესეული ჭიანჭველებით და ბაბუა ჩემი აუცილებლად იტყოდა გაბზარული ხმით. ვახშმის დროა, ჩვენ ვივახშმებდით და ჩაი აუცილებლად იქნებოდა ცხელი. იმაზე ცხელი, ვიდრე ჯოჯოხეთია წიგნებში. ცხელი და ნასესხები შაქრის გემოთი. მერე დავჯდებოდით აივნის ძველ სკამებზე უიმედოდ. ვიჯდებოდით ასე საათი. მერე შევხედავდით ერთმანეთს და გავიღიმებდით. იქნებოდა სადღაც 1993 წელი. შემოდგომის მორიგი დღე. ეს დღე იდგებოდა ოზურგეთში, ოზურგეთში პატარა ქალაქში. დანარჩენი წაიკითხოს ჩვენმა მსმენელმა, მაყურებელმა და ბოდიში რომ არ არის მხიარული ლექსი, მაგრამ მადლობა გიორგის რომ აი ამ ყველაზე არამხიარულ ლექსში ჩემთვის არის ყველაზე დიდი ოპტიმიზმიც და იმედიც რომ კარგად იქნება და ყველა პრობლემას როგორც იმიტომ რომ მისი პატარა ქვეყანა ვართ მაინც და გიორგი გვჭირდება ჯანმრთელი როგორც ყველა ნიჭიერი და საქართველოს ყველა მოქალაქე ვინც იცის ზუსტად რომ ნებისმიერი ჩვენი ნიჭი ჩვენი შრომა ჩვენი განათლება ჩვენი კულტურა არის არა ვინმე სხვაზე დამოკიდებული, ზუსტად ჩვენს უნარებზე დამოკიდებული ჩვენი ქვეყანა. ევროკავშირის იმიტომ გვეშინია სინამდვილეში, რომ ვიცით რომ იქ არის პასუხისგებლობა, იქ არის შრომა, იქ არის განათლება, იქ არის კონკურენცია. და მე მინდა რომ აი კარგი მაგალითი გაჩვენოთ, რომ ვისაც არ ეშინია პასუხისგებლობის, აი იმათი ქვეყანა არის საქართველოს მომავალი. და გიორგი შეხეთაშორის არ მოერიდა რომ ამ ყველაფერზე ხმამაღლა ილაპარაკოს, ეხლა უკვე ლექსათაც ილაპარაკოს და რა ვიცი, ძალიან დასაფასებელია და გაბედა და აი ამითი განსაკუთრებულ პატივისცემას ნამდვილად ისახა. ვარ მო, ბარემ ერთი ცხოვრება წავიკითხო, ჰა? ხო, თორე ისეთებიან რომ ვერ გადავეთ მინდოდა რაღაც. აბა, გვაქვს დრო, აუ. ორი წუთი გვაქვს, შეიძლება გარდა აი ესეთი სევდიან ლირიკისა, ხო, და იმ აი აღსარებებისა, ასე ვთქვათ, რომელიც მან გააკეთა, აი თუნდაც გურულების თავიდან შეყარებდა. ეხლა ვისაც გურია, ისედაც უყარდა, ხო უყარდა, მაგრამ აი მისი დღიურება გამოიწვია. და დუმბაძის მერე ეს არის წარმოუდგენლად რთული, რაც მან გააკეთა, ამიტომ მიხარია, რომ მისი დაბრუნება ლიტერატურაში, ასე ვთქვათ და მინდა წარმატებები უსურო და დიდი მადლობა. კიდევ მინდოდა ბევრი რამის თქვა, მაგრამ ეს დაბრუნდები ალბათ. ვირაში შეროდის დაბრუნდები შენი ჩოხით უკან. ისა მალე დაბრუნდები რა. ხარ დამიტყა. აჩნია რა გამომატა. კარგად იყავით ჩვენეთი კვირის გემშვიდობებით და კარგი ამებით დაბრუნდებით.